მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. მე და თქვენ. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს პარტნიორს? ეხლა რას გრძნობს? Რას გრძნობს? Რა უნდა რასურს საერთოდ? Თქვენგან ამ ურთიერთობისაგან რასურს? Აბა ვნახოთ, მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით ახლოს, მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით ახლოს. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად? Ვნახოთ. აი ესე დადოთ. Როგორ ხედავთ? Აი ესეთი სიტუაცია. Stagnațiuri, dardiani, picriani, ragazas verbatiub tkentas, isitasia, ragazas verbatiub tavistas. Titkos verga uptildita murtiertubas asia, verga uptildita murtiertubas. Nahotava meore, mesamiargani amovot. Nahet? Esar suko situația, hutianist hasebi. Mamrobitis kesi upro. Upro, mamrobitis kesi es, rumetari darci. Ძალიან დიდ დარჩია. Ძალიან განიცდის ამ ურთიერთობის, ასე ვთქვათ, აი, გაფუჭებას კი არა და უკან დახევას. Ნახოთ რა აფკოლებს ამ ადამიანს ბოლოს და ბოლოს. Რა აფკოლებს, აბა ნახოთ, იმისათვის რომ ნაბიჯები გადადგას თქვენთან მიმართებაში. Რა აფკოლებს? Აქ არის მრავლობითი პრობლემები. Ნახეთ, მისი მცდელობა არის, რომ რაღაცნაირად გადალახოს ეს პრობლემი, რაღაცნაირად მოაგვაროს, რაღაცნაირად გააჩუმოს, ჩააჩუმოს ამ პრობლემების აქტივობა, ჩაახშოს. მცდელობა ჩანს ამისი, რომ გააკეთოს ეს ყველაფერი. Და გამარჯვებულიც გამოდის სხვათა შორის. სინათლისკენ სიარული. Აი როგორც გვირაბის ბოლოს სადღაც, აი გვირაბი ხო გრძელია, ხო რაღაცა ესეთი, რომ მიდიხარ, მიდიხარ სიბნელეში რაღაცა და ბოლოს რაღაცა ჩანს სინათლე. Აი რაღაც ასეთი სიტუაცია. ამ ადამიანს წალობს სამყარო. მის გვერდით დგას. ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ. აქვე ამ აი არავჩეხავ ისე ამოვიღე, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის აჩეხილი. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები თქვენკენ. ფორტუნა, თქვენ ბედით ერთმანეთისთვის ხართ, იცით? Თქვენ ბედმა შეგახვედრათ ერთმანეთს, იმიტომ რომ აი ასე არის საჭირო. თქვენთვისაც და მისთვისაც. Არის პრობლემები. Თუ ძლიერი გრძნობა გაქვთ ერთმანეთის მიმართ, გაუძლებთ ამ პრობლემებს. Თუ არ არის გრძნობა, ვერ გაუძლებთ. Აბა ვნახოთ გრძნობები თქვენი მის მიმართ როგორ ჩანს. თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორ ჩანს. თქვენ გენატრებათ ეს ადამიანი, შეიძლება ითქვა ზილში, სიფხიზლის დროს ღვიძილში, ყოველთვის გენატრებათ მის სილუეტს ხედავთ. ეს რა თქმა უნდა მამაკაცის შემთხვევაში. ქალბატონის შემთხვევაში ქალბატონიც რა თქმა უნდა ასევე ნატრობს ამ პიროვნებას თავის პარტნიორს. ორივეს თუ ვისაუბრებთ მამაკაცზე, მამაკაცს უფრო მეტად ენატრება და რა თქმა უნდა ქალბატონსაც ენატრება. Თქვენი გრძნობა, ესე ამ შემთხვევაში თქვენი გრძნობა. Აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა თუ არის. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, რომელიღაცა არის დამორჩილებული ამ გრძნობაზე. Ძალიან აი დამოკიდებული ხართ, იცით, აი ამ გრძნობაზე. Ну თუ თქვენ ქალბატონებს ზანდებით, თქვენ უფრო მოგებიან სიტუაციაში ხართ, უფრო ძლიერი ხართ, მაგრამ რაც შეეხება მამაკაცს, მამაკაცი უფრო დამორჩილებული ამ გრძნობაზე. თავს უდად გრძნობს. ძალიან. შეიძლება იყოს არაფერი არ აინტერესებს. ვნახოთ მამაკაცის ნაბიჯები თქვენკენ. რა თქმა უნდა, თუ განვიხილავთ ქალის პოზიციიდან სიტუაციას. მამაკაცის ნაბიჯები თქვენკენ, ნახოთ. ნახეთ, შეხედეთ, აქ როგორი სიტუაცია მოვიდა. მამაკაცის ნაბიჯები. ეს არის
Monetebis raindi, situația sa acordeba nabijis gat mod maunda, erti nabijis in, otri nabiji ucan, gesmit, rugur situația, gat mod maunda nabijis, magram tan ihevs ucan. Arată zalian didi survili, zalian sud, ai zit lepsie, nahet, iteli droșa, ucan, ghidet, schenis ucan, ponit, iteli, da, se șemdec. Didi survilia, moțenilia, țarsulis geni ureba, imis magirotru momavlis genga ihedos. Mamalui scrie nare cureba, tarsului scrie nare cureba. Uprut, tarsul ze picreba, tarsul ze. Da, tarsul ze picrit, mamalui, mamalui snabice biro, gormuda mohtes, tu tarsul și Adamian, ho, tarcenili. Abavna hoterti, șef, hedot, tkani partniuri, am drus raspicros, mizi nabice bivna hot, tkani partniuri, snabice bivna hot. Raspicros, tkani partniuri. Tkani partneri ai ezet situația șia. Ehla am etapse, ez urtiertoba chans, ai rogurt, rogurt, githrat, ai zalian stagnațiul, zalian umukmedo, zalian gacerebuli. Zalian gacerebuli. Ai didi reanimația roșcirdeba, ragața, ai social organism, imisatus rom, gamoțoțhdes, didi zalishmeba. Didi zali schmeva. Tumce arișe sa-ți lebele. Arișe sa-ți lebele. Mama gaci simhares uproaris. Și sa-ți lebele. Mama gaci mai mukmedos. Am urtiertubis gaci o-ți hlebaze. Daga acte urebaze. Imitor, mi simhares uprometia survili. Am șehvedris. Am urtiertubis agdgenis. Dat kvenț armoit ginet. Când zarmoid gine, sam carostit cos surski de vat srom, agat geze surtier tu baragat procentulat. Abam nahot. Helișem șleli factore pe mai intereseps. Helișem șleli factore pe mai intereseps, am urtier tu vs agat genes raușlis hels. Helișem șleli factore pe. Homararian axem trevit. Șvilebi, helișem șelii factorebi. Șvilebi, ragați ai mama vali taoba, titkos, titkos matarunda des, amurtir tobi zahtgena. Abam na hot șef hedot magram, ragați omgat samparom, ai ragați în samparos uci raz titkos, es urtir toba, kideves corzunobe, ragați nairat. Modit na hot aba, râmdinet muson samparos, certot ai helahla. Avce havda, dau sau am ce kitkos. Râmdinet. Ramdinat moson samparos e surtiertoba, nahot abada, helșem scubi factorebi samparodan, ramdinat moson samparos e surtiertoba. Ajak șans ezeti situația, titko samparob tava zopt, kide uprok arg variant, romasa tkven veram cinev samzuharot, tkven ugo im opebit ajam situația și, ajam tkven tis sauk etezo variant și, magram veram cinev tra. Icviari, magram veram cinevt. Ezept ragațas, schovrepași ezept, titkos dakarguli vithart. Ezept, magram tkenuk, im opebit, im ikim opebit ukve. Magram argebulot, tu argindat, romii, hot ragața, esmocemuloba. Argindat, ragața gultan vermodis. Tumcat kvenia, romii, hot aes, mocemuloba, arsebuli, mocemuloba, mașin, zanian bednieria damianic nebudit. Rarori și asrulat, când mă partner, mă nahotaba, rarori și asrulat, când mă partner, mă tkvenic, snobebis, dat cu evebași, nahot. Rarori și asrulat, când mă partner, mă tkvenic, snobebis, dat cu evebași. Arva concretep, homhedat, arva concretep, mecatsev sau obruptu calze. Rarori și asrulat. Ძალიან დიდი ენერგია მიაქვს. Ძალიან, შეიძლება ითქვას ენერგიული, ენერგეტიკული გარღვევა, ენერგიების გარღვევა ჩანს აქ. თქვენ შეიძლება ითქვას რომ აქ ჩანს ძალიან ისეთი გრძნობები, რომელიც შეიძლება ფატალურიც კი აღმოჩნდეს იცით და ეს არის უბრალოდ აი ეს არის ზუსტად ის, როცა ვახსენებ ხოლმე ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე წამოგება. Energeticul e cancara, anu demoni.
Adre demonii sunt zahtit, magram echlaugem. Mecnie rula tasta, dagurobita tasta, extrasensorebis, dahmarebit, escola periugue, amuicnes, escola periugue, dacă au șirebul energie ptan, acebel energie ptan, energie bism, acebel energie ptan, romlebit stilopen rom, a este salata subtasulebi, moinadiron. Tu ai nimic opebit, energeticul e cancaras, ankeseț amogebul upraut. Greț o debul demoni. Nahot tkeni gantavisuplebam demonisgan, shevkhedoterti, gantavisuplebis perspektiva, am demonisgan gantavisuplebis perspektiva. Ki gantavisuptebit shemokargo, magram. Nahet ra xteba. Rat shekheba tken spirat sagitkhebs. Zalian iseti moqenili chans. Ძალიან მუქფერებში ჩანს თქვენი მცდელობა რომ განაგრძოთ ცხოვრება რომ იყოთ თქვენს ჩვეულ რეჟიმში მაგრამ ძალიან გიჭირთ ძალიან ამის გადალახვა ვნახოთ აბა დრო რა როლს შეასრულებს რომ თქვენ ეს ყველაფერი გადალახოთ დრო ჟამი ხო დრო ყველაფრის კურნალია ხო ამბობენ ვნახოთ აბა დრო რა როლს შეასრულებს აი ამაში რომ თქვენ ამ ყველაფერს გადალახავთ. კი ბატონო. დრო დიდ როლს შეასრულებს. თქვენ აი ამ პერიოდში და აი ამ დროის განმავლობაში თქვენ რაღაცებს დაინახავთ ახლებურად. თითქოს აი გამოიღვიძებთ რაღაცნაირად. იცით გამოიღვიძებთ და საკუთარ ზალს ეტყვით ვაიმე ეს რა ხდება ჩემ თავს, ეს რა ხდებოდა უბრალოდ. რა ხდებოდა ეს ჩემ თავს, რომ წლების მანძილზე ამ ადამიანზე ვფიქრობდი ან თვეების მანძილზე, ნუ როგორც ხართ. ან თვეების მანძილზე რა ხდებოდა ეს ჩემ თავს, რომ ამ ადამიანზე ვფიქრობდი და ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი ფიქრები, ჩემი ცხოვრების ნაწილი აი ესე წაიღო ამ ადამიანმა და ამოვიდა ესეთი კარტი, რომელიც მიანიშნებს საკუთარ თავზე გამარჯვებას. Ხედავთ მე მგონი აქ ტვინს, ადამიანის აზროვნება, ადამიანის ტვინია, ხო? აი ეს ნახეთ, ნახეთ როგორ დაღარული ტვინი აზროვნება. აი ამ ყველაფერზე თქვენ გამოიმარჯვებთ, გესმით, საკუთარ თავზე გამოიმარჯვებთ. როგორც ხედავთ, აქ არის სამი ქალბატონი, რომელთაც ხელში უჭირავთ თასები. გამარჯვება საკუთარ თავზე, გამარჯვება თქვენს ფიქრებზე. Და ზოგადად საერთოდ გამოდიხართ გამარჯვებული ამ სიტუაციაზე. Ეს უკვე ძალიან კარგია. Ეს უკვე ძალიან კარგია. Და ნამდვილად მოსალოცად გექნებათ საქმე, იმიტომ რომ ამ გრძნობებიდან განთავისუფლება და მე ახლა რასაც ვუყურებ ამ ტაროსთან დაკავშირებით უამრავ ადამიანთან მიწევს საუბარი. Შეიძლება განეხილებოდეს სიყვარული როგორც ავამყოფობა, მართლა უყონდაც. Სიყვარული უნდა იყოს აღიარებული როგორც ავადმყოფობა, ფსიქოლოგიური პრობლემა. Იმიტომ რომ ისეთ მდგომარეობაში აგდებს ადამიანს ეს მიჯაჭულობა, სხვა ადამიანზე მიჯაჭულობა ისეთ მდგომარეობაში აგდებს, რომ ესე იგი ადამიანებს ეცვლებათ აზროვნება, ხალისი, სიცოცხლის სურვილი ეკარგებათ, გესმით, გამოხედვა ეცვლებათ და საერთოდ ზოგადად რა, აი მათი ცხოვრება ემსგავსება რაღაც აი ზომბირებულები ხდებიან, იცით? Ზომბირებულები, როცა მათ გვერდით სასურველი პარტნიორი არ არის, მიუწვდომელია ის და ამას ძალიან განიცდიან. Ამას განსაკუთრებით განიცდიან მამაკაცები. Ქალებიც, რა თქმა უნდა, ქალებიც განიცდიან, მაგრამ მამაკაცები, ვინაიდან მათ უფრო სათნოსული აქვთ, იცით? Ჩვენ რაღაცნაირად ავიტანთ, რაღაცნაირად გადავლახავთ. Მაინც ქალი უფრო ამტანია, იცით? Შეიძლება ფიზიკურად სუსტები ვართ, მაგრამ ქალი უფრო ფსიქოლოგიურად უფრო ძლიერია. Აი მამაკაცებს კი ცოტა უჭირთ ამისი გადატანა. Ასე რომ, ჩემოკარგებო, თუ თქვენ ახლა მამაკაცი ბზანდებით და მისმენთ მე, თქვენ ამ ყველაფერს დაძლევთ. დაძლევთ და გამოიდარებს თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად. აუცილებლად და თქვენ დატკბებით იმ რეალობით, რომელ რეალობაშიც ხართ ახლა ამ ეტაპზე. აი ესეთი სიტუაცია განიხილა ტარომ აი ახლა. Ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა და წაიკითხა ტარომ.
Și el va vira cebze, rezonirte se informații, vira cebis situația, mie s-a dat gos, este informația, mie arvici, este o sađa rogașla, este cu et kvenicit, dat kven mi-a hotăbit vizitați, o este sau barde, este informația. Rad să am o video, rad arosagan. Cam o hate, tu kveni madlirba video, scrie mod da, like, da, ați capet, titlul tu kveni like, umnișnul vanesia, chem twis, aros twis, tu kven twis, dat aros arhist, armate pe gan mitarbis twis. Răcea e ceva personal urat, aros gardis gașlis surul tatuiz, ce gaxenet, ce-mi telefonis numers? Huti cxhra cxhra, huti shvidi shvidi, sami otchi sami. Bime urab, huti cxhra cxhra, huti shvidi shvidi, sami otchi sami. Dami reget, dami mesijet, daut kvat dros saati, da tkuen tuiz gavșalot daro. Tkuen savi shegit, tkuen tkuen ive chartul obit, a iase ideba daro, tkuen stvalcin, tkuen dasot shegit huas, da, am ovirept arganzat quest valzin gavši prav am quella pers. Am informații tu că nici nebit gapt hilebuli, și iar rebuli, dam și de buli, gazonas orebuli, da, mogre taci cu ianebuli, da, el a nairat kma copili. Mitoro, tu că negat nairat, tu că în stavz igusnog, tu că am problema ze magla, gismit, da, roca magla v gusnog stavz, tu că ce în smenat gwemat eba sa kutari tavis smenat da zlier debit, imuniteti zlier deba. Gismit, ai ragat ai seti emoții urat roțari, da mi-e zlieri, mi-e imuniteti zlieri. Azerom ce mă gargebo, gad zlier dit, da i avit mșvidat, gad o nasore bolin. Mina vis urot, ceam teluba, petnire, bagargat opna, da ftișe semna conodit. Mama vă șahodram de.